მოგესალმებით. დღეს მინდა გაგაცნოთ ჯანდაცვის განვითარებისა და უფლებათა დაცვის ლიგა, რომელიც წარმოადგენს საქართველოს სამოქალაქო კოდექსის შესაბამისად შექმნილ არასამეწარმეო არაკომერციულ იურიდიულ პირს. ორგანიზაციის მიზნები კი გახლავთ: ჯანმრთელობის უფლების დაცვა, პოპულარიზაცია და ადვოკატირება, ჯანდაცვის სტანდარტების გაუმჯობესების ხელშეწყობა, საზოგადოებრივი ცნობიერების ამაღლების ხელშეწყობა საზოგადოებრივი ჯანდაცვის საკითხებზე, ასევე სამედიცინო პერსონალის უფლებების და ინტერესების დაცვა, სამედიცინო პერსონალის პროფესიული განვითარების ხელშეწყობა, სამედიცინო პერსონალის სოციალურ-ეკონომიკური ინტერესების დაცვა და მათზე ზრუნვა, შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა უფლებათა დაცვა და რეაბილიტაციაზე ზრუნვა. ირინა ბერკაცაშვილი ნიკოლაიშვილი არის ჩვენი სტუმარი, ის გახლავთ ორგანიზაციის დამფუძნებელი და პრეზიდენტი, ის თავად მოგვიყვება მეტ დეტალს ორგანიზაციის შესახებ. მოგესალმებით, ქალბატონო ირინა, მადლობას გიხდით მოგზანებისათვის პირველ რიგში. მოგესალმებით და დიდი მადლობა მოწვევით. ჩვენ ჩამოთვალეთ აი ძალიან მნიშვნელოვანი დეტალები. ძალიან ბევრი ორგანიზაცია არის, რომელიც კონკრეტულად რაღაცა სხვადასხვა მიმართულებით უფლებებზე ზრუნავს, თუმცა აქ არის პირდაპირ სამედიცინო მიმართულებები. ჩვენ რამდენიმე დღის წინ საუბრობდით ვიწრო წრეში იმის შესახებ, თუ რა ხდება მაშინ, როდესაც კონკრეტული პირის უფლებები ირღვევა, თუნდაც იგივე სამედიცინო მიმართულებით, ან კლინიკაში, ან მედიკამენტებთან დაკავშირებით. მე როგორც მივხვდი, ეს არის თქვენი მიმართულება, მაშინ კიდევაც ვახსენეთ, რომ აი ასეთ დროს, რომ სჭირდება დაუშვათ უფლება დამცველი ადამიანს, ვის უნდა მიმართოს? ისეთ ადამიანს, რომელიც კონკრეტულად აი ამ პროფილში ერკვევა. მე მინდა აი მიზნების შესახებ, მე რამდენადაც მიზნებს გადავავლე თვალი, მივხვდი, რომ აი ეს მიმართულებით, ამ მიმართულებით არის დაცული ძალიან ის ადამიანი, ვინც მიმართოს ორგანიზაციას. და მოდით მიზნებს რომ ჩამოუყვეთ დეტალურად, აი რას აკეთებს ორგანიზაცია იმისათვის, რომ ეს ფერო გახადოს უკეთესი. მოგესალმებით, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მოწვევისთვის. და მინდა განმარტო, რომ ჯანდაცვის განვითარებისა და უფლებათა დაცვის ლიგა შეიქმნა 2020 წელს და მას შემდეგ ცდილობს მაქსიმალურად უსაფრთხო სამედიცინო სერვისის დანერგვას. ჩვენ ცხადია თითოეულ მიზანს ვემსახურებით, რომელიც თქვენ აღნიშნეთ, მაგრამ ამ ეტაპზე ძირითადად გამომდინარე იქიდან, რომ მე თვითონ ვარ ექიმი სტომატოლოგი და ამ სფეროში მოღვაწეობ უკვე 22 წელზე მეტია და შესაბამისად ძალიან ბევრი პრობლემა იყო სტომატოლოგიურ სფეროში, სტომატოლოგიურ სივრცეში, და ძალიან ბევრი პრობლემა იყო. ამიტომ გადავწყვიტეთ ჯერჯერობით დაგვეწყო სტომატოლოგიური კლინიკებით და სტომატოლოგიური გარემოს ათვისება, სტომატოლოგიური გარემოს მოწყობა კანონმდებლობის შესაბამისად და პაციენტებსა და ექიმებს, მედპერსონალს შორის მოგვეწესრიგებინა ურთიერთობა. შესაბამისად, ჯერჯერობით მხოლოდ ამით ვართ დაკავებული და ამიტომ გარკვეულ მიზნებს ჯერჯერობით ვერ ვახორციელებთ, თუმცა შემოდის ჩვენთან უამრავი წერილი და ჩვენ ვცდილობთ მაქსიმალური რეაგირება მოვახდინოთ. დიახ, საინტერესოა, მაგალითად აი თქვენ ახსენეთ, რომ სტომატოლოგიური კლინიკები არის აი ამ ეტაპზე ჩართული. ალბათ ყველას გვაინტერესებს, რა მდგომარეობა იყო მანამდე, სანამ დაიწყებოდა თუნდაც ამ მიმართულებით კონტროლი, რომ გითხრათ, და რა იცვლება მას შემდეგ, როდესაც თქვენ ერთვებით, რა რეკომენდაციები გაქვთ ხოლმე როგორც წესი სტომატოლოგიურ კლინიკებთან და რამდენად არის დაცული უსაფრთხოება პაციენტისა აი ამ რეკომენდაციების გათვალისწინებით? მინდა გითხრათ, რომ არ ყოფილიყო ძალიან ბევრი პრობლემა ამ სფეროში, საჭირო არ იქნებოდა ჩვენი ორგანიზაციის შექმნა. და სწორედ ამ მიზნების, ამ პრობლემების აღმოფხვრის მიზნით შევქმნით და გავერთიანდით 1000-ზე მეტი სტომატოლოგიური კლინიკის მედპერსონალი. ჩვენი ორგანიზაციის წევრია საქართველოს მასშტაბით 1000-ზე მეტი სტომატოლოგიური კლინიკა და ისინი ერთად, ჩვენ ერთად ვცდილობთ, რომ გავაუმჯობესოთ სამედიცინო სერვისი. დავიწყოთ იმით, რომ რამოდენიმე წლის წინ აბსოლუტურად შეუძლებელი იყო კლინიკის დამფუძნებელს მოეპოვებინა რა კანონი უნდა დაეკმაყოფილებინა და
რა რეგულაციები არსებობდა სახელმწიფოს მიერ. ამიტომ ჩვენ პირველი რაც გადავწყვიტეთ, რაც ყველაზე მეტად გამოვავლინეთ და ყველაზე უკეთესი გამოსავალი რაც ვიპოვეთ, ეს იყო მიგვეწოდებინა სტომატოლოგიური კლინიკების დამფუძნებლებისთვის ის კანონმდებლობა, რომელიც მოწოდებულია საქართველოს სახელმწიფოში და ის რეგულაციები. ამ რეგულაციების კლინიკების შესაბამისობაში მოყვანის შემდეგ ამ რეგულაციებთან ჩვენ უკვე შესაძლებლობა გვაქვს დავარეგულიროთ პაციენტსა და ექიმ შორის ურთიერთობა. და აქედან გამომდინარე უკვე ძალიან მარტივია პაციენტი იყოს აბსოლუტურად უსაფრთხო გარემოში. ამიტომ პაციენტზე სტომატოლოგი ვერ იზრუნებდა თუ არ აქვს მოწესრიგებული სამუშაო გარემო. ალბათ ამაში დავთანხმდებით. დიახ, კიდევ ერთი საკითხი, თქვენ აღნიშნეთ, რომ 2020 წელს დაფუძნდა ორგანიზაცია, ხომ არ იყო ეს პანდემიასთან კავშირში, როდესაც დამატებითი რეგულაციების შემუშავება გახდა საჭირო და აი ამანაც ხომ არ გახადა უფრო მეტად საჭირო ორგანიზაციის დაფუძნება, რომ ძალები გაერთიანებულიყო და ერთად ემუშავათ იმ პრობლემის მოგვარებაზე, რასაც გარდა იმისა, რომ დავუშვათ უსაფრთხოების ზომები მუდმივად არის აუცილებელი, პანდემიაც დამატებით საფრთხეებს ქმნიდა. ხომ არ გახდა ეს? გულწრფელად გეტყვით, რომ ჩვენი გუნდი მუშაობდა 2019 წლიდან და სხვა სახელით ოპერირებდა. შემდეგ გახდა საჭირო სხვა სახელით და რეგისტრირება და შესაბამისად ის მომენტი, რომ პანდემიამ განაპირობა ჩვენი გაერთიანება, ეს ნამდვილად ვერ ვიტყვით ამას. თუმცა პანდემიის პროცესში ჩვენ ძალიან აქტიურად ვიყავით ჩართულები და ჩვენ ვიყავით ეს ორგანიზაცია, რომელიც არასწორად დაკეტილ კლინიკებს ჩვენ იცით ალბათ, რომ სტომატოლოგიური კლინიკები გარკვეული პერიოდი დაიკეტა ზუსტად ისევე როგორც სილამაზის სალონები, როგორც მაღაზიები და ტელევიზიები მოგვიწოდებდნენ ტელევიზიიდან გარკვეული პირები, რომ არ ემუშავათ სტომატოლოგებს. თუმცა სტომატოლოგია არის მედიცინის დარგი და სრულიად შეუსაბამო იყო და ჩვენთვის მიუღებელი ეს მოწოდებები, ამიტომ ჩვენ პირიქით ვცდილობდით უფრო მეტად გაგვაერთიანათ ხადია პანდემიამ და ვცდილობდით მაქსიმალურად მიგვეღწია იმისთვის, რომ კლინიკებს ემუშავა გარკვეული რეგულაციები, მკაცრი რეგულაციების დაცვით, რა თქმა უნდა. და ამ კიდევ იყო ის მომენტი, რომ ფაქტიურად ჩვენი ტელეფონები გადაიქცა ცხელ ხაზად, იმიტომ რომ როდესაც პიროვნება რეკავდა ჯანდაცვის ცხელ ხაზზე, იქიდან პირდაპირ სტომატოლოგიურ პაციენტებს ამისამართებდნენ ჩვენს პირად ნომრებზე და შემდეგ ჩვენ გვქონდა ის ბაზები, ჩვენ გავაკეთეთ მუშა სტომატოლოგიური კლინიკების ბაზები და საქართველოს ყველა რეგიონში თითო კლინიკა მაინც მუშაობდა და თბილისშიც თითოეულ უბანში გვქონდა იმისი საშუალება, რომ საცხოვრებელთან ახლოს გადაგვემის ამართებინა, იმიტომ რომ აბსოლუტურად შეუძლებელი იყო და წარმოუდგენელი. მაგალითად ორსული გოგონა ძალიან კარგად მახსოვს ეს მაგალითი, ორსული გოგონა, რომელსაც ჰქონდა პულპიტი წინა კბილის, გადაამისამართეს ყვასახის ქირურგიაში ამ კბილის ამოსაღებად და ჩვენ ცხადია ამას ვეწინააღმდეგებოდით და ვცდილობდით, რომ რეგულაციების დაცვით ემუშავა თითოეულ კლინიკას. ძალიან მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით ყველამ რა პრობლემები შეიძლება განვითარდეს თუ დროულად არ იქნება სამედიცინო ჩარევა მაშინ, როდესაც არის სტომატოლოგიური პრობლემები და ამიტომ მართლაც გეთანხმებით, რომ იყო ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან შეიძლება ითქვას დაგვიანებულიც ის პერიოდი, როდესაც ხელახლა მიეცათ კლინიკებს მუშაობის შესაძლებლობა. ნამდვილად. და იყო ესეთი შემთხვევაც, როდესაც ძალიან დიდი ბრძოლა მომიწია პირადად რეგიონში, იმის გამო რომ ბლოკპოსტი არ უშვებდა პაციენტს, სასწრაფო ქირურგიული ოპერაცია ვერ უტარდებოდა და მე მომიწია შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებთან სტომატოლოგიური დაავადებების შესახებ ამ ყველაფრის ახსნა, რომ რატომ იყო საჭირო მისი გადამისამართება სხვა ქალაქში და რატომ არ უნდა დაგვიანებულიყო ეს ოპერაციის ჩატარება. იმიტომ რომ რატომღაც სტომატოლოგია ყოველთვის არ აღიქმება
მედიცინის დარგად და ცალკე განიხილავენ ხოლმე და არ მიაჩნიათ, რომ სტომატოლოგიურმა დაავადებამ შეიძლება ისევე გამოიწვიოს ლეტალური მდგომარეობა, ანუ პაციენტის გარდაცვალება, როგორც დაუშვათ სხვა რომელიმე დაავადებამ, თუნდაც COVID-მა. უბრალოდ ასევე შეიძლება და გარდაცვლილიყო ის ადამიანი ფლეგმონით იმ მომენტში და ჩვენ ძალიან დიდი ბრძოლა მოგვეწია და იმედი მაქვს, რომ ესეთი შემთხვევები აღარ იქნება, მეტი კომუნიკაცია იქნება პროფესიონალებთან და უფრო წინ წავალთ. დიახ, მე მაგალითად როგორც პაციენტმა რა უნდა ვიცოდე იმისათვის, რომ კლინიკა ჩემთვის იყოს უსაფრთხო, რა წესებს უნდა იცავდეს, როგორც მინიმუმ თითოეული სტომატოლოგიური კლინიკა და ჯანდაცვის განვითარებისა და უფლებათა დაცვის ლიგის წევრი თუ არის კლინიკა, ნიშნავს თუ არა, რომ იქ შემიძლია უსაფრთხოდ წავიდე და თავი დაცულად ვიგრძნო? გულწრფელად გეტყვით, რომ ამ ეტაპზე ჯანდაცვის განვითარებისა და უფლებათა დაცვის ლიგის წევრობა არ ნიშნავს უსაფრთხო სტომატოლოგიურ კლინიკას, რადგან ჯერჯერობით ჩვენი რესურსით ვერ შევძელით ყველა კლინიკა მოგველო და ყველა კლინიკა შეგვემოწმებინა. დავიწყოთ იმით, რომ საქართველოში არსებობს ჯანდაცვის სამინისტროსთან არსებული სამედიცინო და ფარმაცევტული საქმიანობის რეგულირების სააგენტო, რომელიც წესით ამოწმებს თითოეულ კლინიკას გეგმიურად ან არაგეგმიურად პაციენტის მიმართვის საფუძველს. მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ და შედეგი სახეზეა, არ არის ეს სფერო რეგულირებული უმაღლეს დონეზე, ყოველ შემთხვევაში იმ დონეზე, რომელიც ჩვენ დაგვაკმაყოფილებდა. ამიტომ ჩვენ ვცდილობთ ჩვენი ორგანიზაციის მობილური ჯგუფების მისვლა კლინიკაში არის ნებაყოფლობითი. ჩვენი მობილური ჯგუფი კლინიკის დირექციის მომართვის საფუძველზე მიდის ადგილზე, აღმოაჩენს იქ დარღვევებს, ჩვენ ვუწერთ ამ დარღვევებს, ვეხმარებით მათ აღმოფხვრაში. ზოგიერთი თვლის, რომ ეს დახმარება არის ხოლმე ფინანსური, მაგრამ ჩვენ ცხადია, ფინანსურად ვერ ვუყიდით აპარატურას და ვერ შევუძენთ გარკვეულ დახმარებას, ფინანსურს ვერ ვუწევთ, ჩვენ ვუწევთ ინფორმაციულ დახმარებას და შემდეგ არის კლინიკები, რომლებიც ემორჩილებიან ჩვენს კონსულტაციას, არის კლინიკები, რომლებიც ვერ ან არ ემორჩილებიან ჩვენს კონსულტაციას, ამიტომ ჯერჯერობით ჩვენ ვერ ვიღებთ თავზე, საკუთარ თავზე, რომ ვთქვათ, რომ ყველა წევრი არის აბსოლუტურად მოწესრიგებული. მაგრამ საბედნიეროდ გვაქვს კლინიკები, უკვე რამოდენიმე ათეული კლინიკა საქართველოს მასშტაბით, რომელიც ნამდვილად ჩვენთვის ძალიან საამაყოა, ნამდვილად არის უსაფრთხო და ეხლა უკვე დაბეჭდილია სპეციალური სტიკერები, რომლითაც თითოეულ კლინიკას მოვნიშნავთ და თითოეული კლინიკა იქნება თითოეულ კლინიკაში პაციენტისთვის იქნება მინიშნება, რომ ეს კლინიკა არის უსაფრთხო. კიდევ რა აბა? მინდა სამომავლო გეგმები გიკითხოთ, ქალბატონო ირინა, აი რა საპირებს ორგანიზაცია სამომავლოდ? ხომ არ გააფართოებს თავის შესაძლებლობებს ამ შემთხვევაში? აი როგორც აღნიშნეთ, არის ძირითადად მიმართულება სტომატოლოგიურ კლინიკებზე, თუმცა წეღან მიზნებში ჩამონათვალში საკმაოდ ვრცელი იყო ეს ჩამონათვალი. ხომ არ აპირებთ, რომ დაუშვათ იმ შემთხვევაში, თუ იქნება შესაბამისი ინტერესი სხვადასხვა კლინიკებისაგან, დაიმატოთ სხვადასხვა ფილის კლინიკებით, აი ამ რეკომენდაციების კუთხით რა უნდა გააკეთონ, რა რეგულაციებს უნდა აკმაყოფილებდნენ და ასე შემდეგ. საქართველოში კანონმდებლობა ეხება როგორც ამბულატორიებს, ანუ სტომატოლოგიურ კლინიკებს მათ შორის, ნებისმიერ ამბულატორიას და ასევე სტაციონარულ დაწესებულებებს. აქედან ასევე თქვენ წარმოიდგინეთ, ერთი კანონი 195 დადგენილება არეგულირებს ჯანმრთელობის, საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ობიექტებსაც. ისე რომ ჩვენ კონსულტაციას უწევთ აბსოლუტურად უფასოდ, სატელეფონო კონსულტაციას ხადია, საბავშვო ბაღებსაც, სკოლებსაც, იმ პატარა კაბინეტებსაც, სოფლის ამბულატორიებსაც, დიდ კლინიკებსაც,
თავარია მათ მოგმართონ და ჩვენ არასოდეს არ გვეზარება მათთვის კონსულტაციის გაწევა. თუმცა ადგილზე მისვლა ცხადია, გარკვეულ ხარჯებთან არის დაკავშირებული და ჩვენ ცდილობთ ხოლმე რაღაცნაირად მოახერხოთ და რეგიონებში გასვლის პერიოდს დავამთხოთ რამოდენიმე კლინიკის მათი მომართვის საფუძველზე ნახვაც. რაც შეეხება გაფართოვებას, ჩვენ მხოლოდ სტომატოლოგიური კლინიკებით არ ვიფარგლებით, ჩვენ აქტიურად ვართ ჩართულები განათლებაშიც. გვაქვს უამრავი ტრენინგები სტომატოლოგებისთვის, ასევე საბედნიეროდ ძალიან გააქტიურებულები არიან სტომატოლოგთა ასოციაციები. 15 ასოციაცია გვაქვს საქართველოში, პროფესიული ასოციაცია. ესენი პანდემიის პერიოდში განსაკუთრებით აქტიური გახდნენ და აქტიური გახდა ძალიან ონლაინ ტრენინგები. და შემდეგ ახლა უკვე როდესაც პანდემია დასრულდა, გადავინაცვლეთ უკვე დარბაზებში და აი ახლა 20 რიცხვშიც დაგეგმილი გვაქვს ძალიან საინტერესო გადამზადების პროგრამები. მუდმივად მიმდინარეობს, დღე არ გავარო რაღაცა ტრენინგი არ დაიგეგმოს ჩვენს მიერ ან სხვა ასოციაციების მიერ და მუდმივად ვცდილობთ ვიყოთ ჩართულები სტომატოლოგების და არამხოლოდ სტომატოლოგების, ზოგადად სამედიცინო დაწესებულების მედპერსონალის გადამზადების პროცესში. ჩვენი პარტნიორი ორგანიზაციები აქტიურად აკეთებენ, გვეხმარებიან და მაგალითად იყო ბიდისი აკადემია, რომელმაც გადაგვიმზადა პირველად სამედიცინო დახმარებაში სტომატოლოგები და სტომატოლოგიური კლინიკების თანამშრომლები. გვაქვს ახლა ბუღალტერიაში ვამზადებთ, იმიტომ რომ ჩემთვის პირადად წარმოუდგენელია მოწესრიგებული და უსაფრთხო სტომატოლოგია დაინერგოს არასწორი ანგარიშ გებით და არასწორი ფინანსური განგარიშებით კლინიკა. ამიტომ ჩვენ ვცდილობთ, რომ საგადასახადო ვალდებულებებზეც ვესაუბროთ სტომატოლოგიურ კლინიკებს, რათა მათ ნახონ მეტი, აი ეს ჯარიმებიც, რომლებსაც ისინი წლების მანძილზე იხდიდნენ. ჩვენ ფაქტიურად აღმოფხვრილი გვაქვს ეს სამართლიანი თუ უსამართლო ჯარიმები. ამ ორი წლის განმავლობაში ფაქტიურად აღარ ხდება სტომატოლოგიური კლინიკების დაჯარიმება. სამაგიეროდ ეს ჯარიმებში ვისკენ მიმართული თანხები მიმართულია აპარატურის გამოცვლისკენ, პროფესიული განვითარებისკენ და ჩვენ ამას ჩვენს დამსახურებად მივიჩნევთ. ალბათ ხმამაღალი ნათქვა მათ შეიძლება შეხარდეს, მაგრამ ეს სიმართლეა და ნამდვილად ვამაყობთ ჩვენი წევრი კლინიკებით, რომლებიც წამოყვნენ და ყოველდღიურად ვხედავთ, როგორ ვითარდებიან ისინი. ამიტომ გამომდინარე იქიდან, რომ თითოეული პროფესიონალი სტომატოლოგის მიზანი არის თქვენი პაციენტების ბედნიერი ღიმილი, ჩვენ გვინდა, რომ მოვაწესრიგოთ სტომატოლოგიური სივრცე, იქნება ეს კლინიკები, არამხოლოდ კლინიკების გარეგნული მდგომარეობა, არამედ ფინანსურად ზუსტად ვიცოდეთ, რა ჯდება ის კვირი და რა ხარჯებთან ვართ დაკავშირებული, რომ ფასებიც ასე თუ ისე დარეგულირდეს და აღარ იყოს ის გაურკვეველი რამდენად მიესადაგება ხარისხი გადახდილ თანხას. და ჩვენ ვცდილობთ ყველანაირად მენეჯმენტი მოვაწესრიგოთ, დროის მენეჯმენტი, შრომის უსაფრთხოება და უსაფრთხო შრომის პირობები დაიგეგმოს, ანუ შრომის კანონიც ცხადია მივაწოდეთ კლინიკებს, დაინერგოს აბსოლუტურად სწორად განხორციელებული სტომატოლოგიური პროცედურები და მაქსიმალურად ხელს უწყობთ კლინიკებს, რომ მეტად განვითარდნენ, მეტად შეძლონ წინსვლა და წარმატება ისევ და ისევ თქვენთვის და ჩვენი მომავალი თაობის ჩამრთელი ღიმილისთვის. საბოტონო ირინაი, თქვენ ახსენეთ, რომ 1000-მდე კლინიკა არის გაწევრიანებული ორგანიზაციაში. მე მაინტერესებს, როგორ შეუძლია დაინტერესებულ კლინიკებს, რომ მოგმართოთ და გაწევრიანდნენ, რა უნდა გააკეთონ მათ ამისათვის? სტომატოლოგიური კლინიკების ჩვენს ჯანდაცვის განვითარებისა და უფლებათა დაცვის ლიგაში გაწევრიანება ძალიან მარტივია. მათ მხოლოდ და მხოლოდ უნდა დარეკონ ტელეფონის ნომერზე 599 38 16 49
და ჩვენ ისერად გადავამისამართებთ მათ რეგიონალურ კოორდინატორებთან და ძალიან მარტივია ჩვენი წევრობა. აქვე მე ვისარგებლებ მდგომარეობით და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო თითოეულ კლინიკას, რომელიც თითოეულ სტომატოლოგს, რომელიც არის ჩვენი წევრი და მაქსიმალურ დროს და ენერგიას, რესურსს ხარჯავს პაციენტებისთვის უსაფრთხო სამედიცინო სერვისის მიწოდებაზე. და ამისთვის 24 საათიან რეჟიმში მუშაობენ ჩემი კოორდინატორები და მათაც ცხადია უღმესი მადლობა მათ გარეშე, ჩვენი ორგანიზაცია ნამდვილად არიარსებებდა. გამოწონა ირინა, აი ბოლოსკენ მე მინდა გკითხოთ, ჯანდაცვის განვითარებისა და უფლებათა დაცვის ლიგა ასევე არის წარმატებული ქართული ბიზნესის ასოციაციის წევრი ორგანიზაცია. მე მაინტერესებს, აი რა მიიღეთ ამ მიმართულებით და რატომ იყო ეს თქვენთვის მნიშვნელოვანი? მაგრამ ვიცი რომ ძალიან ბევრი ორგანიზაცია არის გაერთიანებული, გაწევრიანებული ერთმანეთს როგორც გამოცდილებას, ასევე სერვისებსაც სთავაზობთ. აი ამაზე რომ ვისაუბროთ გადაცემის დასასრულს. აუცილებლად გეტყვით, რომ პირველივე დღიდან, როდესაც ჩემთვის ცნობილი გახდა წარმატებული ქართული ბიზნესის ასოციაციის შესახებ და გავეცანი მათ შემოთავაზებას, მე სიხარული დავთანხმდი, იმიტომ რომ ჩემთვის მნიშვნელოვანია, ზოგადად ლიგისთვის მნიშვნელოვანია, წარმოვაჩინოთ და ფართო საზოგადოებას წარმოგვიდგინოთ ის სტომატოლოგიური კლინიკები, რომლებიც ნამდვილად აკმაყოფილებს სახელმწიფო სტანდარტს, აკმაყოფილებს კანონმდებლობას და აკმაყოფილებს თითოეულ რეგულაციას. რეგულაცია მოიაზრებს, როგორც მოგახსენეთ, არამხოლოდ კარგ ექიმს, არამედ გამართულ სივრცეს, მოწესრიგებულ შრომის პირობებს, მოწესრიგებულ ფინანსურად მოწესრიგებულ გარემოს. და ჩემთვის რა თქმა უნდა იყო ძალიან დიდი შანსი ჩემი კლინიკებისთვის, რომ მაქსიმალურად გავაპიაროთ და თქვენამდე, მაყურებლამდე, პაციენტებამდე მოვიტანოთ ეს თითოეული კლინიკა. და იმედი მაქვს, რომ დღიდან ყველა პაციენტი არ იკითხავს Facebook-ზე. ძალიან დიდი სურვილი გვაქვს, ჩვენ გვაქვს ამაზე პრეტენზია, რომ პაციენტებმა Facebook-ის ნაცვლად უბრალოდ გაიარონ კლინიკებში და ნახონ იქ, სადაც იქნება ჩართული ბიზნეს ასოციაცია და იქნება ჯანდაცვის განვითარებისა და უფლებათა დაცვის ლიგის ლოგო, თამამად შევიდნენ და თამამად მიმართონ ამ კლინიკის პერსონალს მკურნალობისთვის. გარდა ამისა, მე წეღან ვისაუბრეთ ჩვენს მიზნებზე. ჩართული ვართ სტომატოლოგების ასისტენტის მომზადების პროცესში. ეს არის კიდევ ძალიან კარგი წინ გადადგმული ნაბიჯი. ჩვენ ვცდილობთ, რომ გამოვზარდოთ სტომატოლოგის ასისტენტები, პროფესიონალები, დიპლომირებული. ეს არის პირველი კურსი, ჯერჯერობით პირველი ნაკადი მივიღეთ საზოგადოებრივ კოლეჯში ამაგი და ისინი სრულიად უფასოდ სახელმწიფოს დაფინანსებით იღებენ ახალ პროფესიას და სულ რაღაც ორ წელიწადში ჩვენ ვფიქრობთ კი არა და გეგმავთ, რომ გვეყოლება ნამდვილად პროფესიონალი დიპლომირებული სტომატოლოგის ასისტენტები, რომლებიც დღესაც უკვე არის მათზე მოთხოვნა, თუმცა არ ყავდა პროფესიონალი კადრი. და როგორც კი ისინი დაამთავრებენ კოლეჯს, აუცილებლად მე ჩვენ ვიძლევით იმის გარანტიას, რომ დასაქმდებიან საკმაოდ ღირსეულ ხელფასზე. ძალიან კარგია, წეღანაც თქვი მე, როდესაც ჩვენ შევდივართ პაციენტები მომხმარებლების სტომატოლოგიურ კლინიკებში, არის ერთი, რასაც ხედავთ და უშუალოდ შეიძლება გარემო ძალიან მოგწონს, მაგრამ ჩვენი უსაფრთხოებისათვის კიდევ არის ის ფაქტორები, რომელსაც ვერ ხედავთ და სწორედ აი ამ მიმართულებით მუშაობთ თქვენ ორგანიზაცია და ნამდვილად გასათვალისწინებელია ის, თუ სად უნდა შევიდეთ და უნდა იყოს თუ არა იქ დატანილი ის ლოგო, რომ ის არის ჩვენთვის უსაფრთხო. ამიტომ მინდა მადლობა გითხრათ იმისათვის, რასაც აკეთებთ. დიდი მადლობა თქვენ და თუ ნებას მოგცემთ, ერთ რჩევას დავამატებ, თქვენ გაქვთ კანონიერი უფლება თითოეულ პაციენტს, როდესაც შებრძანდებით სტომატოლოგიურ კლინიკაში, მოითხოვოთ
ნახოთ, როგორ მიმდინარეობს სტერილიზაციის პროცესი და რა ცხადია, თქვენ სასტერილიზაციო ოთახში უცხო პირთა შესვლა აკრძალულია, მაგრამ შეძლებთ უბრალოდ გარედან შეიხედოთ და ნახოთ, რა გარემოში ხდება სტერილიზაცია. არაპროფესიონალი თვალი ნამდვილად ვერ შეამჩნევს დარღვევებს, თუმცა ამაზე უკვე ჩვენ ვაგებთ პასუხს და როგორც აღვნიშნე, თითოეული კლინიკა, რომელიც მოინიშნება ლიგის ლოგოთი და განთავსებულია ჩვენს Facebook გვერდზე, ასევე საიტი დროებით ახლა რეკონსტრუქციას გადის და უახლოეს პერიოდში იმედი მაქვს ჩაირთვება, ან იქნება ბიზნეს ასოციაციის საიტზე. ეს კლინიკები იქნება აბსოლუტურად საანდო. წარმატებას გისურვებ და ბედნიერ ხილს. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოსვლისთვის და გეფშტობებით ნახავთ. მადლობა. მე მგონი კარგი მოგვიყვით. გამარჯობა.